Stais Oljetas Kirchmet Zelsta, Zelveta Oljetas Ostlande, Isaubre, Mustela, ამნიშნული თემის მიმართ ავტონომიის ზრდასთან ერთად აქტუალური ხდება, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი. გვაქვს ალტერნატიული მარშრუტები და სხვადასხვა. იქნება უფრო მაღალი ასურება, ვიცით რომ Implemented by Georgia Alliance for Safe. მოსახლეობის სააგენტო განავითარდა უფრო საიმედო გახადა მარტის მოხობის მინისტრის დავალებით ჩვენ ვამუშავებთ ახალ პროგრამას საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებაზე, რომელიც უახლოეს პერიოდში უკვე ჩაეშვება განხორციელებისთვის. ეს არის კომპლექსური ერთწლიანი პროგრამა, რომელიც არაერთი მიმართულებით ითვალისწინებს სახელმწიფოს ჩარევას. ეს არის ავტოპარკის განახლების წახალისება, ეს არის ქვეითა უსაფრთხოების და დაცვის მეტი გარანტიები კანონმდებლობაში, ეს არის ზოგიერთი მიმართულებით ჯარიმების გამკაცრება, მაგალითად ამ გზავრების გადაყვანისას, როდესაც მძღოლები სახიფათო მანევრებს აკეთებენ, არ ღვევენ ან ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მართავენ სამგზავრო ავტობუსებს. ასევე გამკაცრდება და გაუმჯობესდება ადმინისტრირება, რაც ბუნებრივია მოითხოვს უკეთეს აღჭურვას საპატრულო პოლიციის მანქანების, ასევე ვიდეოკამერების ინფრასტრუქტურის განვითარებას. და კიდევ არის არაერთი საინტერესო კომპონენტი ამ პროგრამაში, რომელსაც უახლოეს პერიოდში, როგორც გითხარით, ჩვენ წარუდგენთ საზოგადოებას. ჩვენ საკუთარ ბიზნესის გზავნებით ვმუშაობთ ახალ პროექტზე, ახალ პროგრამაზე, რომელიც სავარაუდოდ კიდევ უფრო გაანკაცრებს სამგზავრო შემთხვევების გამომწვევის მიზეზებს და რეგულაცია კიდევ უფრო გამკაცრდება. იგივე ქვეით ატმოსფეროს მართებაში, იგივე მძღოლების მართებაში, ასე რომ ამაზე ვმუშაობთ აქტიურად. ეს პროგრამა ძალიან მალე წარედგინება საზოგადოებას. ჩვენ გვინდა, რომ მომავალი თვიდან უკვე დაიწყოს პროგრამა მუშაობა. არასამთავრობო სექტორის მხრიდან გასაკეთებელ საქმეს შეასრულებს არასამთავრობო სექტორი, მაგრამ უმნიშვნელოვანესია სახელმწიფო სტრუქტურების ჩართულობა, რომ დანარჩენი ორი მიზეზი იქნას აღმოფხვრილი. კონფერენციაში მონაწილეობს საჯარო სექტორი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, გზების დეპარტამენტი, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ასე შემდეგ, ქალაქ თბილისის მერია. რასაკვირველია, ეს ერთობლივი თანამშრომლობა სხვადასხვა სექტორების გააძლიერებს და საშუალებას მოგვწევს იქნას აღმოფხვრილი ეს პრობლემები.